იყო თუ არა 2008 წლის აგვისტოს ომი გარდაუვალი ჰქონდა თუ არა საქართველოს ამერიკის განწვანე შუქი და მოიქცა თუ არა მიხეილ სააკაშვილი დაუდევრად. ეს არის შეკითხვები, რომელზეც ამერიკის ხმა სახელმწიფო მდივნის კონდოლიზა რაისის მოადგილე დენ ფრიდი პასუხობს. ამერიკელი ყოფილი მაღალჩინოსანი ამერიკის ხმასთან ინტერვიუში ამბობს, რომ სააკაშვილმა შეცდომა დაუშვა, როცა ჯარს საომარი მოქმედების დაწყება უბრძანა. შეფასებები აგვისტოს ომიდან 8 წლის თავზე ნახეთ ანა ბროლაძის და ლაშა მამულაშვილის რეპორტაჟში. ომი გარდაუვალი არ იყო, მაგრამ მისი ალბათობა იყო მაღალი, რადგან რუსეთს სურდა ეს მომხდარიყო. რუსეთი პროვოკაციებს მანამდე გააგრძელებდა, სანამ ომს არ მიიღებდა. ასე აფასებს 2008 წლის აგვისტოს მოვლენებს ამერიკის მაშინდელი სახელმწიფო მდივნის კონდოლიზა რაისის მოადგილე დენიელ ფრიდი. ამერიკის ხმასთან ინტერვიუში ფრიდი ამბობს: „სააკაშვილი დაუდევრად არ მოიქცა. ჩემი აზრით, მან შეცდომა დაუშვა, როცა ჯარს საომარი მოქმედების დაწყება უბრძანა. მაგრამ რუსები ყველაფერს აკეთებდნენ ქართველების პროვოკაციაზე წამოსაგებად. მახსოვს იყო საუბარი იმაზე, რომ ამერიკამ თითქოს სააკაშვილს საიდუმლო მწვანე შუქი აუნთო. მე პირადად ვიყავი ოთახში, როცა კონდოლიზა რაისმა სააკაშვილს უთხრა, რომ სამხედრო ოპერაციის არჩევანი არ გაქვს და თავი ნუ მოგაქვს ისე, თითქოს ეს გაქვს. მას ჩვენ გამკაფიო წითელი შუქი ჰქონდა სამხედრო ოპერაციაზე. მათ საჭირო ჩათვალეს ჩვენთვის არ მოესმინათ და ამისთვის საზღაური მიიღეს.“ ნაციონალური მოძრაობის წევრი და საგარეო საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილე სერგი კაპანაძე ამბობს, რომ ფრიდის ინტერვიუში ახალი არაფერია. კაპანაძის შეფასებით, რუსეთი ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ახორციელებდა აგრესიას საქართველოს მიმართ. ცხინვალზე შეტევა კი მხოლოდ დასაწყისი იყო, რომ ქართული სოფლების მიმართ შეტევა დაწყებულიყო. 2008 წლის აგვისტოს ომი არავის ინტერესში არ შედიოდა, არავის არ უნდოდა და ბუნებრივია არც ამერიკის შეერთებულ შტატებს, არც საქართველოს. ეს იყო რუსეთის მიერ ინსპირირებული, არაფერი ახალი ამ შეფასებებში არ არის. საქართველოს ხელისუფლება მაშინ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ეპასუხა ძალით იმ ძალაზე, რომელსაც რუსეთი იყენებდა, ეპასუხა ძალით რუსეთის მხრიდან ინფილტრაციაზე და რეალურად ინტერვენციაზე საქართველოში და ამას მოყვა ის, რაც მოყვა. სწორედ ამ ნაბიჯს და რუსული აგრესიის პასუხად სამხედრო მოქმედებების დაწყებას საყვედურობენ ყოფილ ხელისუფლებას. მოქმედი მართველი გუნდის წევრები ამბობენ, რომ კრემლის მიერ დაგებულ ხაფანგში საქართველო არ უნდა აღმოჩენილიყო. პრეზიდენტ სააკაშვილის მაშინდელ გადაწყვეტილებას შეცდომას უწოდებენ თავისუფალი დემოკრატებიც. ამ მძიმე კონფლიქტში ჩავმავალ სადამდე მიიყვანა ჩვენი ქვეყანა კიდევ უფრო მეტად დააგვაგარგინა ეს ტერიტორიები, რომლებსაც მოყვა რუსეთის მხრიდან ოკუპაცია თავისთავად. ამიტომ ის თარი თითქოს რაღაცა ნარატივი შექმნა, რომ ამერიკელების მწვანე შუქი არსებობდა, რომ სააკაშვილის რომელსაც დაეწყო ომი და შემთხვევაში ამ პროვოკაციას ჩამოვლიყო და შემდეგ ყველაფერ ამერიკა გვერდზე დაუდგება, ეს არის სრული სიცრუე. მე შეცდომები არის ძალიან სერიოზული გაკვეთილი მომავლისთვის, მოქმედი ხელისუფლებისთვის, შემდგომი ხელისუფლებისთვის. ბატონმა ფრიდმა ეს დღევანდელ ინტერვიუში გაახმოვანა, მე ეს გაცილებით ადრე მისგანაც მომისმენია. უშუალოდ ქალბატონი კონდოლიზა რაისისგან მომისმენია, ჯორჯ ბუშის ადმინისტრაცია, პირადად პრეზიდენტი ბუში აფრთხილებდნენ სააკაშვილს, რომ არ გადაედგა ეს ტრაგიკული ნაბიჯი. ჩვენ ახლა ისეთ რთულ თემას ვეხებით. ეს პროვოკაცია დაწყებულია საუკუნეების განმავლობაში და ამას აკეთებს რუსეთი უკვე საუკუნეების განმავლობაში. მთავარი იყო, რომ იმ დაგებულ ხაფანგში, რომელიც ამ ქვეყანას ჰქონდა, ჩვენ ქვეყანაში, იმაში არ ჩამხდარიყავით. 2008 წლის აგვისტოს ომის დაწყებამდე არსებული პერიოდი და უკვე შემდგომი დღეები. შტატებსა თუ თბილისში მიმდინარე მოლაპარაკებები საკუთარ მემუარებში ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მაშინდელმა მდივანმა კონდოლიზა რაისმაც აღწერა.